ოლეგიძია! ოლეგიძია! რა ხდება კაცო, რა არის? ბებო ჩემო სუფრა მზად არის და გამოვიდესო. დედა ისეთი ქეიფი გველოდება. რა კაი იქენი როქაც ჩვენი არის შპალერი გააკეთე დედა. ხო. ვაი, სად არის კაცო ეს კაცი? ომარიკო. რა ოლეგიძია? გამოვალო, თავის სოლს ელოდებოდა და ძროხის მოსაწველად არის წასულიო. აუ დეწეღარ მიპოვეთ ბავშვებმა გზაზე გამახმარინე ხუები და ანასტასიას ჩაუსაფრდით. სახლიდან რო გამოვიდა დაუშინეთ. გადი ომარიკო ეხლა ნუ მიდები ფეხებში. ლია ნიკოლაძეები სად არიან? მოვალთო მზია, მოვალთო. ეგრენი რომ მოვლენ, დახვდებათ გადაჭიმული ყველაფერი. ლალი ბენგურიძია სად არის? გოგო თამადის გარეშე არ დავრჩეთ ეხლა. დი ეს ხაჭაპური შეიძლება ავიღო? დავსხდებით აგერ სუფრაზე და შეჭამ ყველაფერს. ნუ არ მინდა სუფრაზე, ბავშვებთან უნდა გავიდე. მერე ბავშვებთან ხაჭაპურით უნდა გახვიდე? ვაიმე მოდით რა სუფრასთან, გაცივდა კაცო ყველაფერი, მოდით. გადაიღეთ ყველაფერი. ენგური აქ შეჭამე იცოდე. შენთვის გავაკეთე. ეს შორენა სადღაა კაცო, რო იგვიანებს რა. გამარჯობა. შორენა სიკვდილსაც დავიწყები ხარ, გოგო, ეხლა ვლაპარაკობდი შენზე. რატო შეგაგვიანდა? რა ვიცი გოგო, თბილისში ვიყავით ჩასულები ოცნების აქციაზე, ხო? მასშტაბები ჩაგვიყვანეს, ჩამოგვიყვანეს და ჟურნალისტები ისინი ისეთი ამბავი, ვაიმე ისეთი ინტერვიუ მივეცი ჟურნალისტს, ხო იცი ახლა ეგეთები არ მეშლება, ხო? ოცნების აქციას მოგცემ შენ. პაიმე, აივანზე დამჩაქვავები, შორენა შემომატან ინე გეხვეწები ფეხზედ გახარ ბარემ რა. რა უცნაური გოგოა ეს შორენა რა. ან მოსმორა იყო ან წასვლა რო გაიქცა. რა ვიცი, სარეცხი მაქო და 1000 საქმეო და გაიქცა. კი არ გაიქცა, შენ გააგდი. შეჭამე შენ ეს ხაჭაპური? ო, ისე უყვარს ხო, ცხელ-ცხელია თან სულ. დაგეწვა ხო პირი, ღირსი ხარ..